ბუნებრივია დღეს დაგათვალიერეთ მარტო pink, ანუ ვალისფერი რაღაცები, რაც მაქვს მარტო სახლში. მაგრამ სანამ დავიწყებთ, მარტო სამი წამი გაქვთ, რომ დასუბსკრაიბოთ და ლაიკი გააკეთეთ და კომენტარებში მაგვწერეთ. 3 2 1 0. ნახეთ, გააკეთეთ. თუ გააკეთეთ, ანუ თუ შეიძლება რომ ცხვირი დასუბსკრაიბოთ ეს დაჭიროთ აი. და თუ ვერ გააკეთებთ, ძალიან და ეს მაგრამ ეკრანი არ გაიწერხოთ. მოდით დავიწყოთ. აი, ჯერ პირველი არის ეს რაღაცა ძალიან squishmallow არის თითქმის. აი, ეს არის pinky. ხო, pinky. კიდე აი ეს ნუცა არის. ნახეთ რა მაგარია. ანუ მოკალე, ანუ ეხა ჩამოვიდა. კიდე ეს flash. კიდე ეს flashlight-ებია. აი ეს არის. შემიძლია შევცვალო ფერი. აი ეს პულტი მოყვება, ვარდისფერი. წითელი და ვარდისფერი ცისფერს გავს. აი ეს ბარბის ხალიჩა. პინკია. კროქსები. ნა ყველაზე სასადილა. ნაგავი. ამ ამ ხო ჭამს. კიდე მაქვს ვარდისფერი, ეს ვარდისფერად ითვლება, არ ვიცი მოკლედ რა. კიდე ეს მაქვს ვარდისფერი. მაგრამ რა ვიცი მაგალითად. კიდე მანათობელი მაქვს. ესე უკნიდა რომ დააჭერ. ანაცებ ჯერ ცოტა ანაცებ მე ძალიან უფრო წ. კიდე ეს წიგნაკია, საიდუმლო წიგნაკი. ანუ აქ კი ვარდისფერი მოყვებოდა ეს, მაგრამ გამითავრე რა ხო იოსელისფერი ჩოდე იყიდება ცალკე. კიდე ეს არის პრინცესა ანაბელა. ანაბელი უფრო სწორად. რაღაც ორი რაღაცა, მე მოსწრი რაღაცა. მოდის თუ გაქვთ ძალიან კომენტარებში დაგწერთ. კიდე მაქვს ესეთი საშლელიანი ანას კალამი, ვარდისფერი ელზას კალამი. კიდე მაქვს ესეთი პონის კალამი. ესეთი კალამი მაქვს. აი მე და კიდე მაქვს ესეთი კამფეტი. კიდე საშლელი მაქვს ესეთი. კიდე ეს ვარდისფერია შიგნიდან, ანუ უბრალოდ ცოტა ვარდისფერიც გაქვს გარეთ. კიდე ეს კამფეტია. ეს კამფეტია. საშლელი. კამფეტი. და აი ეს რაღაცა. და ბურთი. ეს თუ გაქვთ კომენტარი ძალიან მაგარი. და აი ეს ძალიან მაგარია, ხო? ეს ანუ ეს არ მიწვევ, ანუ ის რო გამომაქვს. ანუ ხო. ხო, მიხვდით, ანუ ძალიან რთულია. ესეთი ბალიში მაქვს და გულის ბალიში. და ძალიან მაგარი რაღაცა. ნახეთ, ბაჭია მყავს ძალიან დიდია ზომაში. შეიძლება ვიდეოში შევჩეს, მაგრამ დიდია. კიდე ვარდისფერი მაქვს. აი ეს მუსიკის ის. კიდე რა მაქვს ვარდისფერი? აი მაქვს. კეპი მაქვს ვარდისფერი. აი ესეც კეპი მაქვს. და ესეთი როგორც ბიბივანის შესაძლებელი. კიდე მაკიაჟები. ძალიან რა განახეთ. ვარდისფერი მაქვს. აი ეს რაღაც. აი ეს რაღაც. ხა მაკიაჟები გავხსნათ. ასაცმელები ოღონდ ვარ, რომ თითქმის არაფერი არ მაქვს ვარდისფერი. სუნამოები მაქვს და ვარ ბევრი ვარდისფერი. აი სუნამო. ვარდისფერი არ ჩანს, მაგრამ ვარდისფერია. რო აქედან შევხედა. ეს ჩამიტო. რა შევს. მაინც გაფუჭებული და ცოტათი. კიდე სპონის. ეს უნდა მოეპია. აი ეს. ვაუ. კიდე მაქვს ვარდისფერი აი ეს ხელის კრემი. კიდე მაქვს, თუ კიდე მაქვს, არ ვიცი ზუსტად. ახლა მაქვს. ფაჭები, პაჩები. კიდე ერთი პაჩი მაქვს. გახსნილი არ მაქვს გახსნილი. მიცოდე და ლამაზი აუ, ეს იცი? ძალიან რაღაცა გამიგე. ბლაში. ბლაში ან ესე ისმო. ასე. ბლაში რომ ვარდისფერი ლაკები გქონდეს. ეს კრემი Hello Kitty-ის პროდუქცია. თუ კომენტარში მოგწერთ, გეტყვით სად იყიდება ეს კიდე ვარდისფერი ტატუს გასაკეთებელი, აი ესეთია. ეცა. აი. კიდე მაქვს რაღაც TikTok-ი რო გადავიღე, რა იცით, შორტებში. ეს გამოვიყენე ესეთი YouTube-ი რაღაც ბლაში და ეგეთი რაღაცები. კიდე მაქვს რეზი და ვარდისფერი. აუცილებლად. ვარდისფერი რეზი და არ ექნება არც. ექნება სულ. აუ, ეს არ მიმხმარია, 6-ის ვიყავი რო ვიყიდე თუ ქუჩში. რო მინდა გავიკეთო ერთხელ, ანუ გავიკეთე რა, როდის. რო გავიკეთე ვიდეოსაც არ გავიგე. არ გამოგა. როგორ ჩავ? კიდე მაქვს პენალი ვარდისფერი. აუ, კიდე რა მაქვს ვარდისფერი, ვიცოდე კიდე. რო განახოთ. აი ესეც მაქვს. კრაკის. ეს ბოტები მაქვს. ეს ბოტები ვარდისფერი თუ არ ითვლება, არ ვიცი. რა მაქვს? კიდე მაქვს ბურთი ესეთი. კიდე ესეთი. Pencil case. ესეთი ნოუთბუქი. და კალამი. აი ვარდისფერი. კიდე მაქვს ვარდისფერი ეს ჩასაბები. კიდე მაქვს აი ეს. ცოტა. აი ეს იხსნება და მოგეთ ტელეფონი მაქვს ვარდისფერი. ეს მაქვს სტიკერი. კიდე მაქვს ეს. და სამართლად ხო? ნადია მოგეწონათ ჩემი ვიდეო და გთხოვთ რომ დასუბსკრაიბეთ, ორი სუბსკრაიბერი მყავს მარტო. აი მარტო. ხო იცით, Mr. Beast, The Royalty Family, ყველა იუთუბერსაც დიდი ხანია გააკეთეს, ანუ რამდენი სუბსკრაიბერი მყავს, 10K-ც კი მეყოფა. ანუ ეგ მინდა მარტო გამიკეთოთ, მაგაზე რა ჩემი ოცნება ეგ არის. ხო, და კომენტარებში რო დამიწერთ რაღაც, იმიტომ აუცილებლად მოგწერთ და ლაიქები დამშვათ და სუბსკრაიბერი. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო და ნახვამდის ძალიან მინუტებით. დიდი ხანი ალბათ ვიდეოს აღარ გავაკეთებ და მოგიტოვ.